წინასწარ დაგეგმილი მასობრივი მკვლელობა და ლოპოტას ხეობაში ვანო მერაბეშვილის ბრძანებით განადგურებული დაჯგუფების წევრები. ეს შეფასებები ჩეჩნეთის რესპუბლიკა იჩქერიის სახელმწიფო კომისიის იმ დასკვნაში წერია, რომელიც გასული წლის ზაფხულში ლოპოტას ხეობაში ჩატარებულ სპეცოპერაციასთან დაკავშირებით დღეს ჩეჩენ პრესმა გამოაქვეყნა. კომისია ლოპოტას ხეობაში განვითარებულ მოვლენებზე პასუხისგებლობას საქართველოს ყოფილ ხელისუფლებას აკისრებს და ამბობს, რომ სპეცოპერაციის დაგეგმვაში ოთხი მხარე მონაწილეობდა: რუსული მხარე, კავკასიის ემირატი, საქართველოს ხელისუფლება და რიგითი დივერსანტები. რაც შეეხება ქართულ მხარეს, დასკვნის მიხედვით ლოპოტას ხეობაში დაჯგუფების განადგურების ოპერაცია მერაბიშვილმა დაგეგმა და ის სააკაშვილთან იყო შეთანხმებული. ამავე დასკვნის მიხედვით ოპერაციას ყოფილი ხელისუფლების მხრიდან პოლიტიკური მიზნები ჰქონდა და არსებობდა მოვლენების განვითარების ორი სცენარი. კომისიისთვის ცნობილი გახდა, რომ ლოპოტას ოპერაცია დაგეგმა ვანო მერაბიშვილმა, როცა ის ჯერ კიდევ შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტს იკავებდა. ამასთან ოპერაცია შეთანხმებული იყო მიხეილ სააკაშვილთან, ჯგუფის დაკომპლექტების უშუალო ხელმძღვანელი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე გია ლოთქიფანიძე იყო. დოკო უმაროვთან თავისი კონტაქტების საშუალებით ლოთქიფანიძე ჩეჩნებს და სხვა ჩრდილოკავკასიელებს, რომლებსაც რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ ბრძოლა სურდათ, კორიდორის გახსნას დაპირდა დაღესტანში გადასასვლელად. ამის მოსწრებით 200 ადამიანი აღმოჩნდა, რომლებიც ჩამოვიდნენ ბელგიიდან, საფრანგეთიდან, ავსტრიიდან, ინგლისიდან, ნორვეგიიდან, თურქეთიდან და ეგვიპტიდან. ჩამოსულებს ხვდებოდნენ და მათ ტრანსპორტირებას თბილისსა და პანკისის ხეობაში საუწყებო ბინებში ახდნენ. მათ აძლევდნენ დოკუმენტებს, მათ შორის ავტომანქანის მართვის მოწმობას, ასევე ფინანსურად უზრუნველყოფდნენ. ისინი სამხედრო წვრთნას გადიოდნენ ვაზიანსა და შავ ნაბადაზე. ქართულ ძალოვანებს ჰქონდათ სიტუაციის განვითარების მინიმუმ ორი სცენარი. პირველ შემთხვევაში, თუ ჩეჩნები დადებდნენ იარაღს, მათ წარმოაჩენდნენ როგორც მტრის დივერსანტს, რომლებიც გაუნებელყვეს ქართულმა ძალოვანმა სტრუქტურებმა. თავისუფლების სანაცვლოდ კი ჩეჩნები უნდა გამოსულიყვნენ საჯაროდ ტელევიზიების ეკრანიდან და დაედასტურებინათ ოფიციალური ვერსია საქართველოს ხელისუფლებისა. მეორე უფრო სარწმუნო ვარიანტით კი გათვალისწინებული იყო ჯგუფის წინააღმდეგობა და მისი განადგურება, რაც მოხდა კიდეც. ამ ოპერაციის მიზანი მიხეილ სააკაშვილის მემკვიდრისთვის, მისი ერთგული ვანო მერაბიშვილისათვის ძლიერი ადამიანის იმიჯის შექმნა იყო. ამ დროისთვის ის საქართველოს პრემიერ-მინისტრი და სააკაშვილის მემკვიდრედ გამოცხადებული იყო. საქართველოს სახალხო დამცველი, რომელმაც ლოპოტას ხეობაში მომხდარზე მწვავე ანგარიში გამოაქვეყნა, ამბობს, რომ დღეს გამოქვეყნებულ დასკვნაში მოყვანილი ფაქტები მისი ანგარიშთან თანხვედრაშია. უჩანა ნუაშვილი თვლის, რომ ლაფანყურ სპეცოპერაციაზე სიმართლის დასადგენად აუცილებელია მისი რეკომენდაციის შესრულება, დროებითი საპარლამენტო კომისიის შექმნა. ჩვენს ანგარიშთან თანხვედრაში არის ფაქტიურად იჩქერის ხელისუფლების მიერ მომზადებული დასკვნა ძალიან ბევრ საკითხში. ეს დასკვნა კიდე უფრო ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ საჭირო არის გამოძიება და კიდე უფრო მე მიატკეცებს წმენას, რომ სერიოზული გამოძიება არის ჩასატარებელი, სერიოზული ნაბიჯები არის გამოძიების მხრიდან გასატარებელი იმისთვის, რომ სიმართლე გაირკვეს. დასკვნის ავტორები აცხადებენ, რომ მასალებს შესაბამის უწყებებს გადაუგზავნიან, რათა ყველა დამნაშავე პირი დაისაჯოს. ასევე ამცნობენ საერთაშორისო ორგანიზაციებს. საქართველოს მთავარი პროკურორი კი ამბობს, რომ ამ მასალებს ჯერჯერობით არ იცნობს. არჩილ კვილაშვილი აცხადებს, რომ მომხდარზე ბევრი ინფორმაცია არსებობს, რაც გადამოწმებას საჭიროებს. მთავარი პროკურორი გამოძიებაზე საუბრობს, რომელიც ამ საქმესთან დაკავშირებით პროკურატურაში და შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდინარეობს. ის, რომ გამოძიება მიმდინარეობს ინტენსიურად და მათ შორის იმ ვერსიების გადამოწმება ხდება, რაც გაცხადებული იქნა სახალხო დამცველის მიერ, არა იმიტომ, რომ სახალხო დამცველმა განაცხადა, არამედ იგივე წყაროების შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებები ტარდება, ეს ფაქტია. ჩვენ ბუნებრივია დაინტერესებული ვართ ამ საქმის დროული გამოძიებით, მაგრამ ერთი რამ უნდა ითქვას, რომ გამოძიება უნდა იყოს სკრუპულოზური და უნდა იყოს ზედმიწევნით ზუსტი. ლოპოტას ხეობაში ჩატარებულ სპეცოპერაციაზე ჩეჩნეთის რესპუბლიკა იჩქერიის სახელმწიფო კომისიის დასკვნას ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები უნდობლობას უცხადებენ. უმცირესობის დეპუტატებს მიაჩნიათ, რომ ეს პოლიტიკური სპეკულაციების ნაწილია და მსგავსი შეფასებები სხვადასხვა ჩეჩნური დაჯგუფებებისგან არაერთხელ მოუსმენიათ. მართველი გუნდის დეპუტატების ნაწილი კი ჩეჩენ პრესში გამოქვეყნებულ დასკვნაზე კომენტარისგან ქართული გამოძიების დასრულებამდე თავს იკავებს. მეც და საგამოძიებო უწყებებსაც მოგვსურია არაერთი განსხვავებული ინფორმაციები. ამიტომ უნდა იმუშაოს საგამოძიებო ორგანოებმა, უნდა დაადგინონ ყველა ეს ფაქტები და ყველა ამის შემდგომ შეგვიძლია დასკვნის შემდგომ შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტულ ფაქტებს. მერაბიშვილის ხსენება, სააკაშვილის ხსენება მიუთითებს იმაზე, რომ ეს
ამ კომისიას აქვს სრულად გამოკვეთილი პოლიტიკური მიზანი. ეს არის არა ფაქტოლოგიური კომისია, როგორც ყველა კომისია უნდა იყოს, არამედ არის პოლიტიკური ლიდერების წინააღმდეგ მიმართული. ამიტომ მე სასწრაფოდ არ გამოვრიცხავ, რომ ეს იყოს ერთგვარი კავშირის შედეგიც იმ ძალებთან საქართველოში, საქართველოს ხელისუფლებასთან, რომელთაც სურვილი აქვს, რომ საქართველო და საქართველოს ლიდერები ტერორისტების ხელშეწყობა წარმოაჩინონ. იჩქერიის სახელმწიფო კომისია თვლის, რომ ოფიციალურმა პირებმა საქართველოს სახელისუფლებო სტრუქტურებიდან, რომლებიც აღნიშნულ ოპერაციას კურირებდნენ, დანაშაული ჩაიდინეს და ჩეჩნურ-ქართულ ურთიერთობებს ზიანი მიაყენეს. კომისია რეკომენდაციას იძლევა მიმართვა გაკეთდეს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სახელზე, რათა მომხდარის გარკვევა მოხდეს.